მოგესალმებით ჩემო ძირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო. დღეს მე მინდა გავაკეთო გაშლა, აქ მოკლე გაშლას გავაკეთებ ახლა. აქვს თუ არა ამ ურთიერთობას მომავალი. თუ გინდათ რომ ესეთი გაშლა გავაკეთებ გრძელი, გავაკეთებ იმ მეორე არხზე, სადაც ჩვენ გვაქვს გრძელი გაშლები. ლინკი იქნება ვიდეოს ქვეშ. იმ მეორე არხის. აქ ჩვენ ვაკეთებთ ასეთი მოკლე გაშლებს, უბრალოდ გითხრათ ახლა ჩვენ ტაროს ნახოთ ახლა რა ხდება ახლა თქვენ შორის ამ წუთში რა ხდება თქვენ შორის რა ხდება და ხდება რა სამ აღარ არკანი ნუ ახლა აქ ხდება გაკვეთილები აქ ახლა არის სიტუაცია ისეთი როცა ნამდვილად აქაც ბოლოში ნახეთ წავიდა სადღაც არის სწავლობს თქვენი ბიჭი ნახეთ რა დღეშია ესე იგი ნახეთ აქ უეჭველი ეგრევე მეუბნებიან რომ ეს სიტუაცია ხა დახურული აქ არის მაღალი ძალები ჩაერთნენ აქ მთლიანად წავიდა თქვენს პარტნიორზე აქ სიტუაციები რომ დატოვეს მარტო იმისათვის რომ მაგას აგასავლელი რაღაცა გაკვეთილები რაცაც ვერ გადის ეს ადამიანი აქ შეიძლება თან ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები ხართ თქვენ ერთმანეთისთვის მე ვიცი რომ თქვენ აქ ამკენ გამომდინარე შემიძლია თქვა რომ თქვენ ისედაც ბევრ გაკვეთილს გადიხართ ამ ადამიანთან იმიტომ რომ აქ უეჭველი სერიოზული წყვილი არის რა სერიოზი აქ შეიძლება იყოს არ გამოვრიცხავ სხვაობას მენტალი სხვაობა რელიგიაში სხვაობა აზროვნებაში საერთოდ და იმაშიც შეიძლება თქვენ დაუშვათ ეზოტერიკის გჯერო ეზოტერიკა გიყვართ ამას უყვარს თქვა მარტო ეკლესიურია სიტყვაზე ან დაუშვათ სხვაობა შეიძლება იყოს ბევრ ამეში რა მაგრამ აქ თქვენ ხანძლივი ურთიერთობა ან გაქვს ან უნდა გქონდეთ იმიტომ რომ აქ თქვენ შეხვდეთ ერთმანეთს უშუალოდ იმისათვის სრულიად შეიძლება მოულოდნელად არც იცოდეთ რისთვის შეხვდეთ მაგრამ შეხვდეთ აქ იმისთვის რომ გაიაროთ ბევრი გაკვეთილება. ეხლა შეიძლება გადის თქვენი პარტნიორი რაღაც ეტაპი გაქვთ, იმიტომ რომ მარტო არის აქ თუ დაუშვათ მე ხარ სტატუსებზე არ დავიწყებ ლაპარაკს, უბრალოდ ენერგიაზე გეტყვით რომ აქ ადამიანი არის საკმაოდ სერიოზული და არის ძალიან მატერიალური და ამიტომ ეხლა ეს ადამიანი გადის შეიძლება თქვენი მეშვეობით გადის რაღაცა გაკვეთილებს რომ აიმნა მარტო მატერიალური კი არ არის ჩვენ ამ ცხოვრებაში არსებობს კიდე სულიერი გზაც ხო და შეიძლება თქვენი მეშვეობით გადეს ახლა ეს ადამიანი რაღაცა თავის გაკვეთილებს ნუ ეს ძალიან ცოტა ისე ღრმად წაგვიყვანეს მაგრამ ნუ ნახოთ ახლა ჩვენ ელემენტარული ესეთი კითხვები მაქვს იმიტომ პრინციპში მე მაგ გამოსატებული გაშლა თქვენთვის ამ თემაზე ხოლმე გრძელი მაგრამ თუ მომწერთ რომ გინდათ გავაკეთებთ ხოლმე იმ არხზე так, ეხლა ვნახოთ ჩვენ რა გაჩერებს თქვენ ამ ურთიერთობაში, რა გიშლით ხელს, რა შეიძლება შეცვალოს საერთოდ ეს თქვენი ურთიერთობა და ვნახოთ ეხლა რჩება თქვენ. так რა გაჩერებთ თქვენ ერთად, ნუ მე-15 არკანი არის აქ, ხო გითხარით, აქ ნახეთ, სულ მაღალი არკანები არის რა. ის რომ თქვენ ახლა პრინციპში შეიძლება სექსუალური ენერგია იყოს რა, მე შეიძლება აქ ზოგს ახლა ფინანსური შეიძლება შეერთად მუშაობთ, არ გამიკვირდება დაუშვათ, ხო? და სამსახურში გაიცანით, დაუშვათ ეს ადამიანი. ეგაც შეიძლება იყოს აქ სიტუაცია, მაგრამ ის ენერგია, ანუ კარმული გაკვეთილი რო არის, აქ ხო ლაპარაკიც ხო ზედმეტია საერთოდ რა. თქვენი გაკვეთილები ის თქვენი მომენტები რომელიც უნდა გაიხსნას მე-15 ენერგია საერთოდ გვაჩვენებს ჩვენს უყოლაფერს რაც კი არის ჩვენში თქვათ უარყოფითი ან დასამუშავებელი რა ანუ ეს ისეთი მომენტები ისეთი პროგრამები რომელიც უნდა კი სამყარო აქ გეუბნები თქვენ ახლა ყველა ვარიანტში ეს არის უმნიშვნელოვანესი ურთიერთობა თქვენთვის ვნახოთ ახლა რა გაჩერებთ რა გიშლით ხელს თვითონ ეს ადამიანი ხო გეუბნებით ანუ სულ მაღალი არკანებით მელაპარაკებენ ხო გითხარით აქ არის აი
ძალიან სერიოზული ურთიერთობა დამიჯერეთ, რომ არ არის ურთიერთობა ერთდღიანი, ორდღიანი, სამთვიანი. არა. აქ თქვენ შეგახვედრეს ბევრი რაღაცებისთვის. აი ძალიან ბევრ რამეს გაევლით ამ ადამიანთან, ძალიან ბევრ რაღაცას გაევლით, ბევრ რამეს ისწავლეთ ამ ურთიერთობაში, იმიტომ რომ ისე გაჯაჭვებენ, რომ აი რა გითხრათ, აქ უეჭველი ურთიერთობა იყო წინა ცხოვრებიდან. უეჭველი, ამას ორი აზრი არა აქვს. თქვენ რო ერთმანეთს დაინახეთ, აი დარწმუნებული ვარ, გქონდეთ ის თემა, რომ ვიცანი რა, ანუ ჩემი ხარ, ვიცანი, ანუ გიცნობ, აი ეგეთი რაღაცა რა, აი ყველა ვარიანტში რა. მაგრამ რა გიშლით ხეს თვითონ ეს ადამიანი ახლა პრინციპში უნდა კი გახდეს ეს იმპერატორი, მაგრამ რაღაც არ ხდება. ახლა ჩავწერო სხვათა შორის გრძელი გაშლა იმ მეორე არხზე, ძალიან მაგარი გაშლა იყო. ანუ რატო ის გშორდება რა, ასე ვთქვათ ახლა. ძალიან მაგარი გაშლა გამოვიდა და იქაც ზუსტ იმპერატორიზე გამახსენდა რა. ჯიუტობს, არ იზრდება, არ უნდა განვითარება. ნახეთ, აქ რისთვის ხარ თქვენ ერთად? რისთვის არის? ნახეთ სიტუაცია, ეს ჯიუტობს, არ მიდის, არ იღებს გაკვეთილებს და იმიტომ აი ეს გიშლით თქვენ ხელს თქვენ განვითარებას. და ნახოთ ახლა რა შეიძლება შეცვალოს თქვათ ეს სიტუაცია. ну აი თუ დაანებებს თავს ამ ბრძოლას, კი ბატონო, სიტუაცია შეიძლება, როგორ შეიძლება სიტუაცია. იქნება ყველაფერი კარგად რა. შეცვლის თუ არა მიდგომას, всё ძრა იქნება და განათდება ყველაფერი და სიტუაცია შეგედნიერება შემოვა. ნახოთ ახლა აბა კითხვა ჩვენი მთავარი აქ ახლა გაქვთ თუ არა თქვენ ახლა მომავალი ამ ადამიანთან. კი. აუცილებლად გაქვთ მომავალი. ყველა ვარიანტში აქ სიტუაცია უნდა განვლდეს, კი, თქვენ გაქვთ მომავალი ამ ადამიანთან უეჭველი. მხოლოდ ეს მტკივნეული პროცედურა უნდა გაიაროს და უნდა გავიდეს რა. ეს ადამიანი ამ სიტუაციაზე განიკურნება აუცილებლად ეს რაც გქთგებათ და აქ ისე მაღალი ძალები გაგაერთიანებიან. მე ხო გითხარით, აქ რა უნდა გააკეთო და არაფერი. აი მიეცეთ ამას დრო, რომ იპოვოს მაგან ეს გასაღები, იპოვოს რა. და დაიწყოს ეს ცვლილება. თუ ეხლა არის ეხლა მანძილზე არის დაუშვათ ადამიანი, თუ არ არის თქვათ არ გწერს, არ გპასუხობს, არ გელაპარაკება, წავიდა თქვათ თავის გამოყვაბულში, ხო თავი დაანებით რა, გადის ეს ადამიანი, იქ თავის გაკვეთილებს. ამიტომ ხელს უშლით მაგას რა, გაიაროს. აი ასე მიგდავამთავრებ, აქ ნახეთ მაღალი ძალებიც გეხმარებიან და თქვენთვის იყავით შვიდად წყნარად. მომწერეთ კომენტარებში თუ გინდათ გავაკეთო გრძელი გაშლა კი გავაკეთებ მე უკვე შეიძლება ხვალ გავაკეთო დავუშვოთ თუ გინდათ თუ გაინტერესებს ახლა იმიტომ რომ აქ გვაჩვენებს ჩვენ უბრალოდ საერთო ისეთი სურათი რომ ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა აქ მომავალი არის იმიტომ რომ გზა გაქვს გასავლელი ეს ჯიუტ თქვენი იმპერატორი უნდა მიიყვანოთ იქ რომ გახდეს მართლა იმპერატორი რა და ამისთვის რა თქმა უნდა არის საჭირო ბევრი რაღაცები, ისე ჩემო სიხარული.